მის ზურგს უკან დაიწყებ მასზე ჭორაობას და განკითხვას, მისი ცოდვის თანაზიარი იქნები და ღმერთიც განგიკითხავს. ერთმა დაგვიფაროს. თვითონ ადამიანზე რატო არის დაშვებული ხოლმე და ადამიანი თვითონ როგორ უნდა მიხვდეს? აი მაგალითად აშავებს ხო რაღაცას და ვიღაცები ესე ააშკარავებენ თითქოს, ხო? ვისაც არ ეკითხება, არ არის პრობლემა, მაგრამ აი მართალია. შემთხვევაში რა გაკვეთილი არის ჩვენთვის იმ ადამიანს? ზოგჯერ უფალი დაუშვებს ხოლმე ადამიანზე რაღაც ისეთ ცოდვას, რაღაც ისეთ განსაცდელს. რატომ დაუშვებს? იმიტომ რომ გაიაზროს ამ ადამიანმა, გადახედოს თავის წარსულ ცხოვრებას. იქნებ ეს იმიტომ მოუვიდა, რომ ანალოგიურად მან სხვაგან იკითხა და იგივე ცოდვაში ჩავარდა. იგივე ცოდვას ჩააგდო უფალმა, რომ სინანული ჰქონდეს და ჭკუა ისწავლოს და აღარავინ აღარ განიკითხოს. ღმერთმა მოგვწეს ამის განცდა, რომ არავინ არ განვიკითხო და ჩვენც ნაკლებად ჩავარდებით ესეთ განსაცდელებში. აი მიმღებლობა ამ შემთხვევაში. მიმღებლობა როგორი უნდა იყოს? აი რა უნდა დავახვედროთ იმას წინ, რომ ჩვენ მივიღოთ ეს.